რომელიც დღეს გრძელდება არსებითი განხილვა საქალაქო სასამართლოში, ჩვენ ქონდა შეთანხმება წინა სასამართლო პროცესზე, რომ ბრალდება ჩვენ წინასწარმოგცემდა იმ მოწმეთა სიას, რომლის დაკითხვას იგი აპირებდა თანმიმდევრობას. იცით, რომ არის 3979 მოწმე დასაკითხი, შესაბამისად წარმოუდგენელია ყველა ჩვენება ვიცოდეთ ზეპირად. სამწუხაროდ მოხდა ისე, რომ ეს პირობა დაირღვა, მათ არ გვითხრეს, მხოლოდ და მხოლოდ ჩემი განცხადების შემდეგ გუშინ საღამოთი გვითხრეს იმ მოწმეთა ვინაობა, ვის დაკითხვას აპირებენ. შესაბამისად ბატონ მერაბიშვილს აქვს პოზიცია, რომ ამ მიზეზიდან გამომდინარე, რომ მას არ ქონდა შესაძლებლობა ცოდნა და რომელი მოწმეების დაკითხვას აპირებდნენ, მომზადებულიყო გადაწყვეტა პროტესტის ეს პასიური მხარე გამოეყენებინა და ამ შემთხვევაში დღევანდელ სასამართლო პროცესს არ დაესწრეს. და რაც შეეხება სიას, დაგვიანებით გადმოგეცათ და როგორ ფიქრობთ? გუშინ გადმომეცა 6 საათზე დამირეკეს, მხოლოდ და მხოლოდ მას შემდეგ, როდესაც მე უკვე გავაკეთე განცხადება, რომ ისინი წინასწარ არ გვაძლევდნენ იმ მოწმეთა სიას, ვის დაკითხვასაც აპირებენ. შესაბამისად მე აღარ მქონდა შესაძლებლობა შევსულიყავი ციხეზე გამეცნო ბატონ მერაბიშვილისთვის ის შინაარსი, რაზეც იყო საუბარი. რამდენიმე წლია დასაკითხი? კანდიდა იგი თუ არა. აი, სავარაუდოდ 6-7 ადამიანის სია განონცეს და მიწვეს, რომ შეეცდებიან 6 ადამიანის დაკითხვა მოახერხონ. არის შესაძლებელი გადაიდოს ეს პროცესი თუ მიმართავთ? არ არის გამორიცხული გადაიდოს თუნდაც ამ მიზეზით.